გამარჯობა, ბატონო, ცემულო საზოგადოებო. დამთავრდა საზაფხულო არდადეგებისა და შვებულებების სეზონი. დამთავრდა სექტემბერიც, თავდება აგერ ოქტომბერიც და ჩვენ დაუბრუნდით ჩვენი საზოგადოებრივი მოძრაობის ერთობა რაობა იმედის ჩეულ სამუშაო კალაპოტს და ნებამიბოძეთ ამ სიტყვიერში მოკლედ მოგახსენოთ თუ რა გაკეთდა ამ პერიოდში, სანამ ბევრი ისვენებდა, ჟებულებაში იყო, არდადეგებზე იყო და რას ვაკეთებთ ახლა და რა გეგმები გვაქვს აწი. დაამთავრა მუშაობა ორმა სათათბირომ დარგობრივმა, ესენი გახლავთ სოფლის მეურნეობისა და დემოგრაფიისა და ოჯახის დარგის სათათბიროები. ჩატარდა თითოეულ ამ სათათბიროს ფარგლებში რამოდენიმე ზუმ საკონფერენციო შეხვედრა ამ დარგების სპეციალისტებთან, მეცნიერებთან, პრაქტიკოსებთან და მოხელეებთან. განხილულ იქნა დარგების ფუნდამენტალური პრობლემატიკა და მათი გადაჭრის გზები. დაგროვდა უამრავი ვიდეო მასალა, რომლის ამონარიდებსაც ნელა-ნელა ერი მედიას საშუალებით შევთავაზებთ ჩვენს საზოგადოებას. და ახლა ჩვენ ვართ ამ ორი სათათბიროს მუშაობის შედეგად შემაჯამებელი დოკუმენტების შედგენის პროცესში. გარდა ამისა, სოფლის მეურნეობის სფეროს, რაც ეხება, მე გავიარე და ჩვენ გავიარეთ კონსულტაციები კიდევ სათათბიროს ფარგლებს გარეთ ისეთ საკვანძო ფიგურებთან, ავტორიტეტებთან და მეცნიერებთან, როგორიც არის მაგალითად აკადემიკოსი პაატა კოღუაშვილი, რომლისგანაც მე როგორც ყოველთვის ძალიან ბევრი ვისწავლე და ძალიან ბევრი ახალი რამ შევიძინე. და რა თქმა უნდა, აი ესეთი სერიოზული და საკვანძო ფიგურების აზრი ჩვენთვის გადამწყვეტი არის და ის აუცილებლად იქნება გათვალისწინებული იმ ხედვაში, რაც ჩვენი საზოგადოებრივი მოძრაობის საფუძველში დაიდება ამ დარგების განვითარების პერსპექტივებთან მიმართებაში. ეხლა ჩვენ ეტაპობრივად გადავდივართ დანარჩენი დარგების სათათბიროების მუშაობაზე. როგორც გახსოვთ, თავიდან დარგების მიხედვით ამ სათათბიროთა რიცხვი იყო 13, ეხლა ის თითქმის 20-მდე არის გაზრდილი და ჩვენ გეგმა ზომიერად მიუყვებით ყველა დარგს. თითოეულ ამ დარგისა და სათათბიროს შემთხვევაში ჩვენ ვაგროვებთ 10-დან 20 წამყვან სპეციალისტამდე, მეცნიერამდე, მოხელემდე, მესაქმემდე და მათი აზრის შეჯერებითა და გათვალისწინებით ვცდილობთ საკუთარი ხედვის გამომუშავებას და ნელა-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ სატელევიზიო ინტერვიუების სახით, დაწერილი დოკუმენტების სახით გასაჯაროვდება ის ძალიან ინტენსიური ღრმა, მნიშვნელოვანი ანალიტიკური და ინტელექტუალური მუშაობა, რომელიც საფუძვლად ედება ჩვენი საზოგადოებრივი მოძრაობის პოლიტიკურ შეხედულებებს. და ამ მასალების დაგროვების ეტაპების შესაბამისად ჩვენ მათ გაგიზიარებთ თქვენ. ეს რაც შეეხება სათათბიროებს. ჩვენ კვლავ განვაახლებთ ამ შემოდგომას რეგულარულ შეხვედრებს ასევე ჩვენს მხარდამჭერებთან და ასევე ჩვენს რეგიონალურ საქმიანობას. იცით, რომ რეგიონებში ჩვენ ვაარსებთ ეგრეთ წოდებულ რეგიონალურ საეროებს, ერისა, ერთობა რაობა იმედისა, სადაც ეროვნული ტრადიციონალისტური კონსერვატიული მსოფლმხედველობის საზოგადოებას ვიკრიბავთ და მათთან ერთად ვმუშაობთ ამ რეგიონების პრობლემებზე. ეს შეხვედრებიც განახლდება. მე რამდენადაც ჩემი მადლობა ღმერთს, გაუმჯობესებული ჯანმრთელობის მდგომარეობა მომცემ საშუალებას, მე მათში მივიღებ მონაწილეობას, ზოგან ზუმით, ზოგან პირადად და ძალიან დიდი მოუთმენლობით ველოდებით ამ სამუშაოს გაგრძელებას. გარდა ამისა,
დაამთავრა ძალიან ინტენსიური აღჭურვისა და განახლების პროცესი ჩვენმა საეთერო ტელევიზიამ, ჩატარდა რეკონსტრუქცია სტუდიებისა, გაფართოვდა საეთერო ოთახის შესაძლებლობები, აყვანილი იქნა ახალი კადრები, დამუშავდა რამოდენიმე ახალი გადაცემა ერი მედიას ფარგლებში, სულ მალე ის გავა საკაბელო ტელევიზიებში და მე იმედი მაქვს, რომ ბევრი ჩვენი მხარდამჭერისა, გულშემატკივრისა და მაყურებლის თვალსა, გულსა და გონებას გაახარებს. ასე რომ ძალიან ბევრი რამ გაკეთდა აი ამ 2-ოდე თვეში, 2-ოდე 3-ოდე თვეში, როდესაც ჩვენ ესეთ უშუალო კონტაქტში თქვენთან არ ვიყავით და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ის ყველაფერი რაც გაკეთდა შესაბამის შეფასებასა და ინტერესს გამოიწვევს ჩვენი პატვიცემული საზოგადოების მხრიდან. გმადლობთ ყურადღებისათვის და მომავალ შეხვედრამდე.